მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტარო სარხი, გამოიწეროთ, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ტარო საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები, პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხიდან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ხუთშაბათი დღის პროგნოზი. სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის პირადი ურთიერთობა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და ჩანაფიქრი, რაც თქვენ გაქვთ დაგეგმილი ხუთშაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ, რაც თქვენ გაქვთ დაგეგმილი ხუთშაბათი დღისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი ამ ინფორმაციას თქვენთვის. ხუთშაბათი დღის პროგნოზი. ვნახოთ, პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის, როგორც წესი ორ ვარიანტად ვშიხოლმე დღის პროგნოზზე, ორ ვარიანტად, პირველი და მეორე ვარიანტისთვის. ჯერ ვნახოთ, აბა პირველი ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს და ეს ინფორმაცია შეეხება პირად ურთიერთობას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. რამდენადაც ტარო იჭერს რაღაცა ინფორმაციებს, ზოგიერთი ადამიანის ინფორმაციას და შეიძლება ის ადამიანი იყოთ, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია. ნახოთ, რა ინფორმაცია იქნება, როგორი ინფორმაცია იქნება და რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. პირადი ურთიერთობა ხუთშაბათი დღისთვის. ნახოთ, აბა პირადი ურთიერთობა ხუთშაბათი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის. აი ესე გამოიყურება ჩვენი ლენორმანის დასტა, სამი არტკანი ამოვიღე, პირად ურთიერთობაზე იქნება ინფორმაციის მომწოდებელი აი ეს სამი არტკანი. პირადი ურთიერთობა ხუთშაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ, ხუთშაბათი დღის გადასახედიდან როგორ გამოიყურება პირადი ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში. ამოვიდა სამყაროს თანადგომა, ბედნიერება, ჰარმონიული ურთიერთობა დღის გზაზე. დღის გზაზე, აბა ვნახოთ, შემდეგ ესეც მოწმობს ძალიან კარგი მეგობრული, სულიერ მეგობრული ურთიერთობა. გესმით, რაც შეეხება სულიერ ურთიერთობას, ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობა გაქვთ, რა თქმა უნდა, პლუს ფიზიკური ურთიერთობაც ერთად, ამასთან ერთად. ამავე დროს აქ ჩანს ათიანი თასები, ეს არის უმაღლესი დონის სიყვარული, გრძნობები, რომანტიულობა. შემდეგ ნახოთ, შესანიშნავია სამი არგანი ერთმანეთზე უკეთესი. ეს იქნება ან ურთიერთობის განახლება, ან ახალი ურთიერთობის დაწყება, რაღაცა გზა ჩანს, რაღაცა ბედნიერი მიზნის მიღწევა და ტუზის მონეტები. Ну, ეს არის დიდი წარმატება და დიდი კმაყოფილება, რომელსაც თქვენ მიიღებთ ხუთშაბათ დღეს აი ამ ურთიერთობიდან. ეს შეიძლება იყოს დიალოგის დონეზე, ну, შეიძლება სხვადასხვა ურთიერთობის, ну, თქვენზეა ახლა დამოკიდებული, როგორ რა ურთიერთობაში იქნებით აი ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. იქნება ძალიან აი თქვენთვის ბედნიერების მომტანი ეს ურთიერთობა. თანამავე დროს სამყაროს თანადგომაც გაქვთ. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი სამსახური. ნახოთ, აბა როგორ ხედავს ახალი სამსახურის დაწყებას, ფინანსების შემოდინებას, როგორ ხედავს. ნახოთ, აბა როგორ ხედავს ლენორმანი, როგორ ხედავს ახალი სამსახურის დაწყებას, ფინანსების შემოდინებას ხუთშაბათ დღეს. პირად ურთიერთობაში გიმართლებთ. კარგი,
კარგი ინფორმაცია იყო. პერსპექტივას არ შევეკითხები. Пират ურთიერთობაზე რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და პერსპექტივა და აი ასეთი საკითხები უფრო პერსონალური გაშლის პრეროგატივაა და თემა. ფინანსები. ფინანსებთან დაკავშირებით თქვენი ფიქრები ჩანს სამყაროს თანადგომა აგრეთვე. რვიანების გული. აქ ჩანს უფრო მეტი გინდათ და არა გაქვთ იმდენი რომ თქვენ კმაყოფილება იგრძნოთ თქვენი ფინანსური შემოსავლით. არ ხართ კმაყოფილი მოკლედ და ფიქრობთ რომ როგორ განავითაროთ უფრო მეტად, როგორ გაზარდოთ ფინანსური შემოსავალი რა გზებით, რა ხერხებით. ამაზე ხართ ჩაფიქრებული. აი ნახეთ. აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები. რამდენს მუშაობთ რომ რაღაცა ფინანსური თქვენს ფინანსურ კალათას რაღაცა დაატოთ, ასე ვთქვათ, შემოსავალი და რაღაც თქვენს ოჯახს თუ თქვენს თავს. Ну, რაღაცა კმაყოფილება რომ მიიღოთ, ესე იგი მაქსიმალურად რაღაც ენერგიას დებთ, მაგრამ არ ხართ კმაყოფილი. და იძულებული ხდებით რომ რაღაცნაირად ძალიან უხეშად რო ვთქვათ, აი ესეთი არა ესერი გზებითაც ეცადოთ რაღაცეები, რომ თქვენი ფინანსები, ფინანსური შემოსავალი გაუმჯობესდეს, გესმით? რას ისავთ, ეს არის ცხოვრება. ზოგჯერ საჭიროა აი ასეთი გზების გამონახვაც. აქ ამოვიდა ტუზის გული. პარტნიორის მხრიდან ან სამსახური გამოჩნდება რაღაცა ახალი სამსახურის წამოწყება და ახალი რაღაცა კრეატიული გეგმა თუ გაქვთ. Ну, რაღაცა გეგმა, რაღაცა მიზანი ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაცა სიახლეებს აქვს ადგილი, გესმით, სიახლეებს. ხო, აი ესეთი სიტუაცია თქვენს ფინანსურ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ეს არის ხუთშაბათის პროგნოზი. აი აქ რაღაც პარტნიორული ურთიერთობა ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. შეიძლება პარტნიორი აიყვანოთ, ვიღაცა გვერდით დაგიდგეთ, დამხმარე, სპონსორი ან ვიღაც აი ამ დაგვარი, ვინც ფინანსურად დაგეხმარებათ. არ არის გამორიცხული ესეც. ეს არის ხუთშაბათის პროგნოზი პირველი ვარიანტისთვის. შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ აბა, ჯანმრთელობას როგორ ხედავს ლენორმანი. ხუთშაბათი დღისთვის პირველი ვარიანტისთვის. ხუთშაბათი დღისთვის პირველი ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა. აქ რაღაც ჩანს თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნევროზული ნოსტალგია. ისე საფუძველი არაფერი არ გაქვთ თქვენ რომ რაღაც აი ესეთ ნოსტალგიაში ხართ და ასეთ დეპრესიაში. ჯანმრთელობა კარგი გაქვთ. უბრალოდ რაღაც დეპრესიული მომენტები გაქვთ, რაც უნდა მოიშოროთ თავიდან, შემოკარგო. ძალიან ემოციური ადამიანი ხართ, მინდა გითხრათ და რაღაც აი შეიძლება რაღაც პატარა სტრესი ჩანს. რვიანი კვერთხები, რომელიც დაკავშირებულია რაღაც პატარა პრობლემასთან და ამ პრობლემამ რაღაცნაირად შეგაშინათ თქვენ და თქვენს ნერვულ სისტემაზე აისახა ეს. და აი ეს რაც ამოვიდა აქ, ეს არის ემოციური გარღვევა. ეს არის რვიანის ხმლები, ეს ნიშნავს რომ აი როგორ მოიქცეთ რაღაც აღნიშნულ სიტუაციაში, რაღაც ფიქრებში ხართ წასული, რაღაც გინდათ რომ გააუმჯობესოთ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა მიმართულებით, რაღაცა საკითხ, გესმით? აი ამაზე ბევრს ფიქრობთ და ძალიან ბევრიც არ მოგივიდეთ ახლა ეს ფიქრი, რომ არ დაიზიანოთ, ხო, ჯანმრთელობა? ყველაფერს მოევლება, ყველაფერი კარგად იქნება, მთავარია თავი ხეხლა ხელში აიყვანოთ, შეინარჩუნოთ სიმშვიდე, დალიეთ დამამშვიდებლები და რაღაცნაირად აი მოეშვით, მოდუნდით, გესმით? რელაქსაცია, რაღაც ჩაიტარეთ, მედიტაცია ან ლოცვების სახით, რაღაცნაირად შეძელით რომ მოდუნდეთ და აუცილებლად მოვა თქვენამდე რაღაცა ესეთი აზრები, რომელიც როიტყვენ გაგიკვალავთ აი ამ გზას და გამოსავალს მონახავთ აუცილებლად.
ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას. შემდეგ თქვენი ჩანაფიქრი, თუ სოციუმში საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა ვნახოთება, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა და საზოგადოების ურთიერთობა და თანადგომა თქვენს მიმართ. ვნახოთება ხალხი, ხალხს, ადამიანებს როგორ უყვარხართ, ვნახოთება ოჯახის წევრებს პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ. ოჯახის წევრებს როგორ უყვარხართ, ვნახოთება ურთიერთგაგება ოჯახის წევრებთან, ხალხთან, საზოგადოებასთან, თუნდაც თანამშრომლებთან, ყველასთან, ამხანაგებთან. ვისანაც გიწევთ ურთიერთობა. სანაც გიწევთ ურთიერთობა, აბა ვნახოთ. ხალხის თანადგომა თქვენს მიმართ არის ძალიან კარგი, მაგრამ თქვენ რატომ ხართ უნდობლად? უნდობლად ხართ რაღაც ადამიანების მიმართ? რატომ? ხალხი ძალიან კარგად არის, ადამიანები თქვენს მიმართ არიან ძალიან კარგად, ძალიან უყვარხართ, გვერდში გიდგანან, მაგრამ თქვენ არ ენდობით. რატომ? რა მიზეზი გაქვთ ამის თანა? ღალატის? ღალატის რაღაცა ინახეთ, გამაფრთხილებელი. ეთყობა რაღაც წარსულში ქონდათ თქვენ ასეთი რაღაცა მომენტები, იმედის გაცრუება ადამიანისგან ან ადამიანების ჯგუფისგან, რომელიც არ გავიწყდებათ. არ გავიწყდებათ და აი აქედან არის, რომ თქვენ უკვე ნდობა აღარ გაქვთ ისეთი ადამიანების მიმართ, როგორც არის საჭირო და როგორც ადამიანები არიან თქვენს მიმართ განწყობილი, ისეთი ნდობა თქვენ არ გაქვთ მათ მიმართ. აი ამისი თქმა მინდა. და ნახოთ ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი პირველი ვარიანტელებისთვის. ნახოთაბა ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი პირველი ვარიანტისთვის. თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგს გამოიღებს თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? ნახოთაბა როგორ დაინახავს ლენორმანი ამას ხუთშაბათი დღის თქვენი ჩანაფიქრი. რა გაქვთ ჩაფიქრებული ხუთშაბათ დღეს? აბა ნახოთ. რაღაცის გაგება გინდათ, რაღაც ამბის გახსნა გინდათ, თითქოს ამდენხანს რომ არიცოდით და ეხლა გინდათ რომ რაღაცა გაარკვიოთ და გაიგოთ. ეხლა გინდათ რომ რაღაცა გაიგოთ. აქ თითქოს ჩანს რაღაცა, თითქოს ქალის რაღაცა პრობლემა. ქალზე გინდათ რაღაცა ინფორმაცია გაიგოთ, ქალზე. და რაღაც გინდათ რომ რაღაც გასაღები მოარგოთ, რაღაც სიტუაციას ვიღაცა აალაპარაკოთ, დიპლომატიურად მიუდგეთ ვიღაცას და ასე ვთქვათ ინფორმაცია დააფქვევინოთ ვიღაცას. აი ესეთი, ეს გაქვთ რაღაცა ჩაფიქრებული თქვენ რაღაც აი ხუთშაბათი და აი ამ დღეებში რაღაც აი ქალზე გაინტერესებთ რაღაცა ინფორმაციის გაგება. ხო, აბა ნახოთ. ნუ პრინციპში გასაღები ხელში გიჭირავ, თქვენ გაიგებთ მაინც, გაიგებთ ინფორმაციას ამაზე. მაგრამ აქვე გაფრთხილებთ, რომ სიფრთხილე გამოიჩინოთ. იმიტომ რომ არაფერი არ იმალება, შეიძლება ეს მივიდეს მის ყურამდე, რომ თქვენ ცდილობთ მასზე რაღაცა გაიგოთ. ან შეიძლება მან არა, მაგრამ სხვამ გაიგოს, რომ თქვენ ეს ეცადეთ. და რაღაც ულამაზოდ გამოჩნდება, ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე გამოიჩინეთ. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ხუთშაბათი დღისთვის ნახოთაბა. პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს მეორე ვარიანტისთვის? პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. აქ ჩანს ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა, უფრო მიწერმოწერის დონეზე. მიწერმოწერის დონეზე და გთხოვთ, რომ ამ ურთიერთობაში გამოიჩინოთ მეტი სიფრთხილე, იმიტომ რამდენადაც ცოტა სამყაროს არ მოსწონს ეს თქვენი ურთიერთობა და მხარსაც არ გიჭერთ. რაღაც ასე მგონია, იმიტომ რომ აქ არის გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომელიც გაფრთხილებთ, რომ ცოტა სათქვენო არ არის ეს ამბავი და იყოთ ფრთხილად. აბა ნახოთ. ну аба давушებ და ვთქვათ შევეკითხები ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ადგილს აქვს მოტყუებას, ადგილი აქვს მოტყუებას ვიღაც ადამიანის მხრიდან, ადგილი აქვს ორგულობას,
და თქვენ ეს ყველაფერი ძალიან გჯერათ, გჯერათ. იჯერებთ როგორც ბავშვს, როგორც ბავშვი იჯერებს და გიხარიათ, თქვათ, მისი სიტყვები და აი ასეთნაირად რაღაც ესეთი ინფორმაცია დაიჭირა, ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას დაუკავშირდა ლენორმანი ეხლა. და წამოვიდა ეს ინფორმაცია. რაღაც ხუთშაბათი დღის ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა. ხუთშაბათი დღის. პირადი ურთიერთობა, სადაც ადგილი იქნება ტყუილს, ორგულობას. და თქვენ არ უნდა დაიჯეროთ ეს. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. წარმატება, ახალი საქმიანობა. ჩვენი ვრად ჩანს აქ თქვენი წარმატება, ისა თქვენი ფინანსური შემოსავალი, ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად, თქვენ კმაყოფილი ხართ და ამავე დროს რე ისე თქვა მინდა იცით, თქვენ ძლიერად ხართ რაღაცა, თქვენი საფუძველი გავთ, აი უკვე შექმნილი, აი ამ საქმიანობაში მყარადკე ხართ თქვენ და კმაყოფილებაც ჩანს, რაც შეეხება ეს ფინანსებს. შემდეგ კარიერა, ისა თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას. თქვენს ჯანმრთელობას შვიდიანი ხმლები ამოვიდა, ნერვიულობა ჩანს რაღაცაზე. თქვენი ნერვიულობა ჩანს, რვიანი ხმლები ამოვიდა. რვიანი ხმლები გაჩერებულ საქმეზე, გაჩერებულ ურთიერთობაზე, გაჩერებულ საქმეზე. რაღაც დაპაუზებული რაღაც სიტუაცია, რაზედაც თქვენი თქვენი დაძაბულობა და თქვენი ნერვიულობა ჩანს დაპაუზებულ ურთიერთობა, დაპაუზებულ სიტუაციაზე. რაღაცა დღის გზაზე, თვითონ ხუთშაბათს რაღაცა დღის გზაზე უნდა წახვიდეთ და იქნებ სხვა დროს გადაიტანოთ ეს რაღაც თქვენი წასვლა. აი რაღაცა თქვენი ემოციური განწყობა ჩანს აქ უარყოფითი. შემდეგ ვნახოთ ახლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან თქვენი დამოკიდებულება ვნახოთ. ხალხთან თქვენი დამოკიდებულება და ხალხის ურთიერთობა თქვენს მიმართ, ადამიანების ურთიერთობა თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ. ადამიანებთან ურთიერთობის ხასიათზე ვერ იქნებით თქვენ ხუთშაბათს. რატომ? ძალიან ვერ ხართ და არც გამოგდით ურთიერთობა ხუთშაბათ დღეს, არ გამოგივათ. იცით რა არის ხლა ამ ორმა არკანმა, არ შეგაშინოთ. ეს არის გამაფრთხილებელი არკანები, რომ გაუფრთხილდეთ და უფრთხილდით ხალხისგან რაღაც წამოსულ ინფორმაციას. და აი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. გამოვიდა ექვსიანის ხმლები. ექვსიანის ხმლები, როგორ რომელიც მოასწავებს რაღაც კონფლიქტს, შეიძლება რაღაცა კონფლიქტი მოხდეს ხუთშაბათ დღეს საზოგადოებასთან. არ არის გამორიცხული. ხო. და ის დაკავშირებული იქნება უფრო რაღაც თითქოს სამუშაოსთან, თითქოს რაღაც ფინანსებთან, რაღაცა უფრო საქმიან ურთიერთობასთან იქნება დაკავშირებული. და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის. თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის. ხუთშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი. რასაც თქვენ გეგმავთ. ხუთშაბათი დღისთვის, აბა ვნახოთ. შვენიერი ხუთშაბათი დღისთვის თქვენ რასაც გეგმავთ, ყველაფერი ძალიან კარგად ასრულდება. ცოტა აი ეს არ მომწონს, რვიანი ხმლების როგორი სიტუაცია, იცით, რაღაცა ჩიხში ხართ თითქოს მოქცეული, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ. თუმცა აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, რომ აი გინდათ რაღაც ისე გულით გინდათ, რომ ეს ყველაფერი ისე მოხდეს, როგორ თქვენ გინდათ.
და იქნება კიდევაც ისე როგორც თქვენ გინდათ, იმიტომ რომ აქ ჩანს აი ცხრიანი ემოციების ის არა ქვია, თასების ცხრიანი, რომელიც კმაყოფილებას ნიშნავს. ეს არის დაკავშირებული ოჯახთან, ეს არის დაკავშირებული ფუძესთან, ეს არის დაკავშირებული, არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს დაკავშირებული პარტნიორთან. და რაღაც ახალი ამბავი მოდის თქვენკენ. ათიანი კვერთხები, თქვენი მონდომება, ამ ყველაფრიდან რომ ჩიხიდან გამოხვიდეთ და გამოდიხართ ჩიხიდან ჩემო კარგო და თქვენი კმაყოფილება ჩანს ამასთან დაკავშირებით. აი ეს არის ჩანაფიქრი. აი მინდა გაჩვენოთ. ეს არის თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის. აი ასე მშვენიერი, ასეთი მშვენიერი სამი არკანი მოვიდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო. აი ასეთი იყო ხუთშაბათი დღის პროგნოზი ორ ვარიანტად. და განვიხილეთ, ესე იგი, სხვადასხვა თემები: პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი საქმიანობა, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და აგრეთვე თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის, რასაც თქვენ გეკმათ ხუთშაბათი დღისთვის. კიდევ რისი თქმა მინდოდა? თქვენ ამ ინფორმაციით უკვე ხართ შეიარაღებული, ის იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხართ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატების და მშვიდობის მომტანი ყოფილიყოს ხუთშაბათი დღე. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.